ვისაუბროთ პირველი საერთაშორისო ფესტივალის საფუძველის ჩაყრაზე ბათუმში. ზოგადად ჩვენი ქალაქი და ჩვენი რეგიონი ალბათ საფესტივალო კუთხით უკვე არ ახალია, რომ მას მიცავს ძალიან მნიშვნელოვან საერთაშორისო ღონისძიებებს, მაგრამ თეატრალურ სფეროში ეს იქნება პირველი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის შრომა, რომელიც გაიწია მთლიანად თეატრალური დასის, თეატრის ხელმძღვანელობის და მენეჯერების მხრიდან, ასევე ჩემი სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან ეს შრომა გამოიღებს შედეგს და დღეს ხედავად არვაში ძალიან საპატივცემულო ადამიანებს ამ სფეროში ვფიქრობ, რომ უკვე გამოიღო ეს შედეგი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ბათუმში საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის დაარსების იდეა ბათუმის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელ ანდრო ენუქიძეს და მის უცხოელ მეგობრებს ეკუთვნის. ფესტივალის საერთაშორისო ექსპერტთა საბჭო დაკომპლექტდა მსოფლიოში გავლენიანი პროდიუსერებით, თეატრმცოდნეებით, ფესტივალების დირექტორებით, როგორებიც არიან რომან დოლჟანსკი, დარიუშ კოსინსკი, იაცეკ გლომბი, ასტა კაზლაუსკიენე, ლუჩიან ბალეანი. სწორედ ისინი განსაზღვრავენ ფესტივალის მიმართულებას და ხასიათს. პირველი საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის პროგრამა კონკრეტულ პრინციპზე იყო აგებული. დირექტორთა და ექსპერტთა საბჭოს გადაწყვეტილებით მაყურებელს წარუდგინეს ინოვაციური თეატრის სხვადასხვა ფორმები. არა მარტო კლასიკური სპექტაკლი, არამედ საგნების თეატრი, მოძრაობის თეატრი და ასე შემდეგ. სადღეისოდ საცირკო ხელოვნებაც კი უკვე მიჩნეულია თეატრად და ამდენად ჩვენი ფესტივალის პროგრამა იყო ისეთი, რომ მაყურებელს ჰქონდა იმის საშუალება ეგძნო რას ეძახიან თეატრს დღეს მსოფლიოში. ანუ ყველანაირი, პრაქტიკულად ყველანაირი მიმდინარეობის თეატრი იყო წარმოდგენილი. კლასიკურიდან დაწყებული ტალხაიმერიდან, რომელმაც მოახდინა სიტყვის რეინკარნიზაცია სცენაზე, ანუ სიტყვის დაბრუნება სცენაზე და სიტყვის გაღმერთება სცენაზე, პოეტური ტექსტის, დამთავრებული აბსოლუტურად უსიტყვო, ასე ვთქვათ, ნახევრად საცირკო, ნახევრად საცეკვაო თეატრით, რომელმაც ფანტასტიკური ვერბალური ძეგლი გადააქცია, ვთქვათ, მოდით ასე ვთქვათ, მოძრაობად. ღვთაებრივი კომედია ნოგრავითი გადააქცია ნახევრად საცირკო წარმოდგენად. ძალიან კარგია, მე არ ვიცი ზუსტად ესე ქონდა თუ არა ჩაფიქრებული ფესტივალის იდეის ავტორებს, რომ ადამიანების წარმოდგენა, მაყურებლის წარმოდგენა გაფართოებულიყო თეატრზე, ეს ჩანაფიქრი იყო თუ არა, მაგრამ სინამდვილეში გამოვიდა შედეგად ეს, რომ მაყურებელმა ნახა განსხვავებული თეატრი. და ცნება თეატრი, რომელიც არის ძალიან ფართო, დარწმუნდა ამაში, რომ ხო, თეატრი არის ძალიან ფართო, ვიდრე ჩვენ მგონია მხოლოდ ფარდა იხსნება სცენაზე გამოდის მსახიობი და დგება დიალოგი ან მონოლოგი სცენაზე. არა, მრავალფეროვანი იყო ნამდვილად პროგრამა, დაწყებული დევიდ ესპინოზას საგნების თეატრიდან დამთავრებული ნოგრავითის ღვთაებრივი კომედიით. ჩვენ ეგრეთ წოდებული თეატრ ფორმერის ყაიდის ფესტივალი შევთავაზეთ მაყურებელს, სადაც თქვით, რომ დავაფიქსირეთ, რომ აი ასეთი თეატრია დღეს უცხოეთში. და ეს არ არის 10 წლის წინანდელი თეატრი, ეს არის 12 წლის წინანდელი თეატრი. ეს ხდება დღეს, ჩვენს პარალელურად მსოფლიოში.
ხო, თეატრი არის ასეთი და ბევრმა აღმოაჩინა განსაკუთრებით ბათუმელმა მაყურებელმა, რომ თეატრი შეიძლება იყოს სიტყვის გარეშე, თეატრი შეიძლება იყოს მხოლოდ მოძრაობა, თეატრში არის ცირკი, თეატრი არის ერთი მსახიობი, თეატრი არის რამდენიმე მსახიობი. და ეს კარგია, რომელიც ეხმარება ჩვენ საზოგადოებას, რომ შეიმეცნოს უფრო მეტი და გახდეს სხვანაირი. რამდენად მომწონს, რამდენად არ მომწონს, ამაზე ფიქრია საჭირო. იცით რა, ასე უცებ ვერ იტყვი, რომ მე ეს მომწონს, ან მე ეს არ მომწონს. ეს არის რეალობა, რომელსაც თუ გინდა რომ იყო ინტეგრირებული მსოფლიო თეატრალურ კულტურულ შრეში, ეს ინფორმაცია უნდა გაგაჩნდეს. ამ შემთხვევაში გულისხმობ არა მარტო პროფესიონალებს, გულისხმობ მაყურებელს, გულისხმობ იმ ახალგაზრდა ვთქვათ პროფესიონალს, რომელიც აპირებს ამ დარგში მოღვაწეობას, სტუდენტს ვთქვათ, სახელმწიფო უნივერსიტეტის ან არასახელმწიფო უნივერსიტეტის. ანუ ეს არის გარკვეულწილად ამოვსება იმისა, რაც გუშინ ჯერ კიდევ იყო სიცარიელი. ბათუმში საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის დაარსება მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასე თუ ისე ვართ განებივრებული საქართველოში არსებობს ორი დიდი ფესტივალი, ეს არის თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი და საჩუქარი გიფტი, რომელიც ქეთიდროჯის მიერაა დაარსებული მიხეილ თუმანიშვილის სახელობის ფესტივალი. მაინც ეს ამ შემთხვევაში არის ბევრად უფრო საინტერესო იმ გაგებით, რომ აჭარის რეგიონშია და ის თითქმის მოიცავს იმ სივრცეს, რომელიც აქამდე რატომღაც მაინც არ იყო საერთაშორისო თეატრალურ პროცესებში ჩართული. ამდენად ეს კონტაქტი თქვათ ევროპასთან, დასავლეთთან კიდევ უფრო მეტად აღრმავებს და ამ პროცესებსაც წარმოაჩენს, რომელიც რეგიონშია და საკურველია ეს ურთიერთგაცვლა პროცესი რა არის ფესტივალი? ეს არის ურთიერთობის ინფორმაციის და ესთეტიკური თქვათ პროცესების მიღება, გაცვლა, ანალიზი და შეხება. ამდენად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, რომ მოხდა კიდევ ერთი ფესტივალის დაარსება, რომ ბათუმში არის ფესტივალი, რომელსაც ყოველწლიურად ექნება, რომელიც ჩატარდება ყოველწლიურად. ეს პირველი სტარტი იყო წარმატებული, აუცილებელია რომ იგი გაგრძელდეს მომავალში და ფესტივალმა შეიძროს ახალი, უფრო გამოსახულობითი და მნიშვნელოვანი კონტურები. მე ბედნიერი ვარ, რომ პირველივე ფესტივალმა სტარტი დაიწყო ძალიან მაღალმხატვრული სპექტაკლებით და ძალიან ძნელი იყო ეს, მაგრამ ფესტივალმა ყოველ შემთხვევაში ეს შეძლო. მას აქვს ძალიან დიდი გამოხმაურება საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ ყველა თეატრი, რომელიც აქ ჩამოდიოდა, ძალიან ხშირად გასცემდა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მივდივართ ბათუმში პირველ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე მონაწილეობის მისაღებად და მახარებდა მათი თითეული კომენტარი, იმიტომ რომ ესეთი პრესტიჟული თეატრები
თეატრალური კომპანიები, როგორიც მაგალითად ბერლინერ ანსამბლი, ანოგრავითი, თუნდაც დევიდ ესპინოზას კომპანია, რომელსაც უამრავი ფოლოვერი ყავს. 10,000-ობით და 100,000-ობით, როდესაც შენ ქალაქზე, შენს ქვეყანაზე და ამ ფესტივალზე წერენ, ეს ბუნებრივია ძალიან დიდ პოპულარიზაციას უწევს არა მარტო ქალაქს, არამედ ამ ქვეყანას. სასიხარულოა, რომ ფესტივალმა შეიძინა მაყურებლების არმია, რომელიც სპეციალურად და საგანგებოდ ბათუმში ჩამოდიოდნენ და ეს არის დასაფასებელი და სარგებლობ შემთხვევით და მადლობა მინდა ვუთხრა ყველას, ვინც გულშემატკივრობდა პირველი დღიდან ამ ფესტივალს. დაკვირვებასა და გამოცდილებაზე დაყრდნობით, თეატრალური ფესტივალები დროთა განმავლობაში აფართოებენ მაყურებლის თვალსაწიერს და ზრდიან მის ინტერესს თეატრალური ხელოვნების მიმართ. ფესტივალების მსვლელობისას მიღებული ინფორმაცია თავად საშემსრულებლო ხელოვნების წარმომადგენლებს აძლევს ბიძგს ახალი ექსპერიმენტების ჩატარებისათვის. მე ძალიან კარგად მახსოვს ის თბილისი, რომელიც ფესტივალამდე არსებობდა, პირველ საერთაშორისო ფესტივალამდე და ის თბილისი, რომელიც უკვე ოდნავ გაზულუქებულიც კი იყო, ვთქვათ, ხშირი ყოველწლიური თეატრალური ფესტივალები. ყოველთვის არის აქტუალური მაყურებლის თემა და უნდა ვთქვა, რომ განებივრებული პირველ ფესტივალზე არ ვიყავით მაყურებლით, ამაში დასამალი არაფერია და მე ვფიქრობ, რომ ესეც არის ბუნებრივი პროცესი, იმიტომ რომ ფესტივალმა ეხლა აიღო სტარტი, ეხლა ქმნის ტრადიციას და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მაყურებელი შემოაბრუნა თეატრისკენ ამ ფესტივალმა სწორედ. და ჩვენ ხვდებოდით ყოველდღიურად ფაქტობრივად 3 კვირის განმავლობაში ისეთ მაყურებელს, რომელიც პირველად მოვიდა ამ დარბაზში, ამ თეატრში და ნახა რეაბილიტირებული შენობა. მე ვფიქრობ, რომ ყოველწლიური თუ გახდება ფესტივალი, აუცილებლად გააფართოებს თავის მაყურებლის არმიას ეს ფესტივალი და პირველ რიგში ბათუმის დრამატულ თეატრს დაუბრუნებს მაყურებელს. ქართული პროგრამა წარმოდგენილი იყო ბათუმის დრამატული, ექსპერიმენტული, მუსიკალური და მოზარდ მაყურებელთა და თოჯინების თეატრების სპექტაკლებით. ედით პიაფი, ხანუმა, სინდრომი, მიაგული, მაკბეტი, სოფლის ღირსება. ქართულ ყოფას, ქართულ ცნობიერებას, ქართულ ტრადიციას, ქართულ მენტალიტეტს აქვს უამრავი მონაპოვარი. ნუ დავარქმევთ ამ მონაპოვარს ყავგასულს. ნუ დავარქმევთ თეატრს ყავგასულს. თუ კი ის არ არის ყავგასული არც ერთ ქვეყანაში მსოფლიოში მით უმეტეს ვერ იქნება იმ ქვეყანაში, სადაც თეატრალური ტრადიცია ესოდან მდიდარია და ესოდან ძლავრი, როგორც საქართველოში. ამიტომ ჩვენ ქართულ თეატრს უნდა აღვიქვავდეთ როგორც ელჩს, ჩვენი ქვეყანის ელჩს მსოფლიოში. ჩვენ ეს შეგვიძლია. ჩვენ ეს გამოგდის, ამას ცხადყოფს ის ელემენტარული, ვთქვათ, ინდიკატორები, რომელიც გაგაჩნია, წარმატება, რეცენზია, პრიზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე ხა ჩვენ ხმამაღლა ვერ ვილაპარაკებთ. უბრალოდ საზოგადოების ნდობა თეატრის მიმართ არის დაუმსახურებლად დაბალი. მე ასე მგონი. და ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც მოძებნეს რესურსი, მოძებნეს საშუალება, მოძებნეს უბრალოდ მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ ეს ფესტივალი აჭარაში აუცილებლად უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ ფესტივალის არსებობა ზუსტად ამას ემსახურება. აი, როგორ გინდა არ გადავხადო მადლობა ქართულ ფონდს, რომელსაც ესეთი ფანტასტიკური შენობა დაგიტოვა, რომელშიც ფესტივალის არ ჩატარება უბრალოდ დანაშაულია. როგორ გინდა არ გადავხადო მადლობა აჭარის ხელისუფლებას, კონკრეტულად მინისტრ ქალტონ მაიას, სამინისტროს, იმ მინისტრებს, რომლებიც ამ ფესტივალზე მუშაობდნენ და ამ ფესტივალზე მუშაობა 6 წლის წინ დაიწყო. რომ აი ეს იდეა რაღაცა ეფემერული იდეიდან გადაიქცა რეალობად. ამას ხო შრომა ჭირდებოდა. ხო დაგვიჭირეს მხარი. როცა უკვე პრაქტიკულად ჩიხში ვიყავით შესული, ქალტონმა მაია ხაჯიშვილმა ფანტასტიკური გამოსავალი მოძებნა და ფესტივალი შედგა. Trawka jak ranna ust nie jest szansa, że ogrodzić ją dostrzeże. Dostrzeże, podejdzie i dotknie
Dotknie tej ziemi, na której my z Joanną żyjemy. I będzie się troszczył o ten kawałek ziemi, żeby żadne inne szkło nie uschło. Jeśli można rzec, wszyscy uciekamy, że jesteśmy chorzy. Jeśli nas wszystkich wypełnie! Na tym polega tajemnica wiary, a ty ją tracisz. Zaczynasz wątpić w tajemnicę. A tylko trawą jesteś. Nie potrafisz budować, nie niszcz, nie burz tego, co inni wybudowali. ნუ გონიათ რომ მე ხა ტრაფარეტულ მადლობებს ვიხდი. ის რაც გაკეთდა, ის რაც შედგა, ის რაც გამოვიდა ამ ფესტივალზე, გამოვიდა წელს. მომავალ წელს შეიძლება არც გამოვიდეს. მომავალ წელს ყველანაირი საფუძველი გვაქვს იმისთვის, რომ განვავითაროთ ეს ფესტივალი, გავხადოთ უკეთესი, მაგარი, მაგრამ დავიმახსოვროთ ყველამ. ამას ჭირდება ნება, ამას ჭირდება შრომა და ის რასაც წელს მივახციეთ, მომავალ წელს შეიძლება არც იარსებობს. აღადასაცოდაობა. მე მეჩვენება რომ უნდა არსებობს. ეს ჭირდება როგორც აჯარას, როგორც ბათუმს, როგორც ბათუმის დრამატულ თეატრს, როგორც სრულიად ქართული თეატრის ოჯახს. მე მეჩვენება რომ იმათვისაც საჯო იმ უცხოელებისთვის, რომლებიც აქ ჩამოდიან და აქედან ანთებულები გადიან და ხდებიან ამ ხარის, ამ კუთხის გულწრფელი ელჩები. ამის რეალური მაგალითებიც გვაქვს. ფესტივალის მსვლელობისას ცალკეული პრობლემები გამოიკვეთა, რომელთა გათვალისწინება აუცილებელია მომავლისათვის. პირველ რიგში საკითხი ფინანსირებას ეხება. სახელმწიფო თანხების განკარგვა მკაცრად განსაზღვრული წესით ხდება. ზოგ შემთხვევაში არსებული წესი ერთიან პროცესს აფერხებს. იცით რა, მარტივი რაღაცა, როდესაც ბერლინერ ანსამბლის თქვათ რანგის კოლექტივი ჩამოყავს, მით უმეტეს იმ ფესტივალზე, რომელიც აქამდე არ არსებობდა, ხო? იმიტომ რომ ამ ფესტივალის რენომე არის 0, იმიტომ რომ არ არსებობს ჯერ. ხო, აი დღეს უკვე არსებობს. ფესტივალის დაწყებამდე არ არსებობდა და აბსოლუტურად ნორმალური რაღაცა მომთხოვა ბერლინერ ანსამბლმა, რომ იცი რა, წინასწარ 30% ჩაგვერიცხო, ვერ ჩავერიცხეთ, მაშინ არ ჩამოვალთ. ეს არის აბსოლუტური ნორმა. ჩვენ აუცილებლად ყოველ მიზეზის გარეშე, ვინაიდან ვართ ციპი, ვალდებულები ვართ ფულის ჩავერიცხოთ მიღება ჩაბარების აქტის საფუძველზე. მაგრამ თეატრალური პრაქტიკა, მსოფლიო თეატრალური პრაქტიკა გულისხმობს იმას, რომ არც ერთი კოლექტივი პრაქტიკულად წინასწარი პატარა შეიძლება სიმბოლური, მაგრამ მაინც თანხის ჩარგვის გარეშე შენთან არ ჩამოდის. რა ვქნათ? დედას ვიფიცებოდით, მამას ვიფიცებოდით, ყველაფერს ვიფიცებოდით, ნამოსდასინდის ვიფიცებოდით და მოხდა ისე, რომ კოლექტივმა დაგვიჯერეს ირწმუნეს რომ არ მოვატყუებთ, ასე ვთქვათ და ჩამოვიდნენ, მაგრამ იცით რა, ნუ ეს პიონერთა ბაღი ოდესღაც უნდა დამთავრდეს. ასე არ შეიძლება ცხოვრება. არ შეიძლება რომ ამხელა ფესტივალი ტარდებოდეს და კერძო ბიზნესმა ხარი არ გავუჭიროს. განა რა, გვაქვს ფული. გვაქვს ფული და გავაკეთეთ ყველაფერი ამ ფულით, მაგრამ ყველა ფულს, ყველა სახის ფულს თავისი მოქცევის წესია. საკმარისი ყოფილიყო, ვთქვათ, კერძო სპონსორების მიერ ჩარიცხული თანხა ფესტივალის ბიუჯეტში და ჩვენ უამრავ პრობლემას ავარიდებდით თავს. ამას ჭირდება, მე მგონი, ძალიან დიდი მუშაობა ისევ ჩვენი მხრიდან კერძო სექტორთან, რომ არა მარტო სახელმწიფო იყოს პირნათელი თავისი კუთხის მიმართ, დარგის მიმართ, რომელიც ვითარდება აჭარაში ამ ულამაზეს მხარეში, არამედ ბიზნესაც კონდეს ასეთი დამოკიდებულება იმის მიმართ, რასაც ქვია მისი რეგიონის გატანა სრულიად მსოფლიოში.
ფესტივალი არ არის ისეთი რამ, რაც პირველსავე წელს მოგცემს ამონაგებს. ფესტივალი არის ცოტა ხანგრძლივი ინვესტიცია. ერთი ფესტივალი, ორი ფესტივალი, სამი ედიცია ფესტივალი შეიძლება არაფერს არ ნიშნავს. რეალურად ფესტივალი იწყებს ცხოვრებას მესამე, მეოთხე, ასე ვთქვათ, ედიციის, ანუ ჩატარების შემდეგ. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ფესტივალი მეარსებოს და უნახავი ენით აუწერელი სარგებელი მოუტანოს ამ კუთხეს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ამის მაგალითი. ქალაქი ედინბურგი პრაქტიკულად არ არსებობდა. ედინბურგის სახე შექმნა მისმა თეატრალურმა ფესტივალმა. უამრავი ქალაქი შემიძლია დაგისახელოთ, რომელიც არაფერს არ ნიშნავდა ფესტივალამდე და ფესტივალის შემდეგ გახდა მსოფლიო ცენტრი. თუ გნებავთ ავინიონი, ერთი პატარა პროვინციული ქალაქი საფრანგეთში ბატონებო. საფრანგეთში, მაგრამ პროვინციული ქალაქი, სადაც ერთ დროს მე-16 საუკუნეში გააგდეს რომის პაპები, რომიდან განდევნეს, 70 წელი იყვნენ ავინიონში და მერე ისევ დაბრუნდნენ ბედნიერად რომში და დარჩა ეს სასახლე. აი ამ ერთმა სასახლემ შთააგონა ჟან-ლუი ბაროს ავინიონის ფესტივალის ჩატარება, რომლის გარეშე დღეს წარმოუდგენელია მსოფლიო თეატრალური პროცესი. ჩვენ ჯერ კიდევ ნათელი წარმოდგენა არ გვაქვს იმისა, რა დიდი სარგებელი შეიძლება მოუტანოს აი ამ ერთმა კონკრეტულმა ბათუმის საერთაშორისო თეატრალურმა ფესტივალმა აჭარას, ბათუმს და სრულიად საქართველოს. და ეს ყველაფერი არის რეალური, ეს ყველაფერი არის გაკეთებადი. Esce di mano a lui che la vagheggia, prima che sia a guisa di fanciulla, che piangendo e ridendo pargoleggia, l'anima semplicetta che s'annulla. Salvo che, mossa da lieto fattore, volentier torna ciò che la trastulla. Di picciol bene in pria senti sapore, qui vi si inganna e dietro ad esso corre, se guida o frena, non torce suo amore.